ხალხურიდან გვერდება მაჟორიტარობის კანდიდატი ანი მიროტაძე, რომელიც თურმე ეძებს კოალიციის მიერ ქართული ოცნების მიერ გაკეთებულ საქმეებს, მაგრამ ჯერჯერობით ვერსად ვერ იპოვა. 4 წლის თავზე როცა აკეთებთ ანი ამ განცხადებას, როგორ ფიქრობ, დაგიჯერებთ თქვენი ამომრჩეველი? 4 წლის მერე კოალიციაში ყოფნის თქვენ ამბობთ, რომ ეძებთ და ვერ იპოვეთ ხელისუფლების გაკეთებული საქმეები. თქვენს ხელისუფლება იყავით, ამას შეგახსენებთ ყველა. Მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს და დავაკონკრეტებ, რომ მე ვსაუბრობ ჭიათურიდან და ვსაუბრობდი ჭიათურაზე იმ ინტერვიუში, ანუ ვეძებ ჭიათურაში ხელისუფლების, მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ გაკეთებულ საქმეებს, რომლის ფავორიტიც ახლა, ანუ უბრალოდ მაჟორიტარი კანდიდატი არის სწორედ ყოფილი გამგებელი და მე მას რამდენჯერმე ვთხოვე, იმიტომ რომ ხალხმა მთხოვა, რომ იქნებ მაჩვენოთო და მეც მაინტერესებს, წამოდი ერთად წავიდეთ. Იქნებ რამე ისეთი გააკეთე, რომ მე გამომრჩა, ამ ხალხს გამორჩა და ამ დრომდე ეს ადამიანი არ მოდის ჩემთან ერთად, რომ მაჩვენოს რა გაკეთდა ჭიათურაში. თორემ ცალსახად მინდა ვთქვა, რა თქმა უნდა რაღაცეები გაკეთდა. რა თქმა უნდა არ შეიძლება არ თქვა, რომ რაღაცებს ჩვენ მივახციეთ, მაგრამ ისევე როგორც არ შეიძლება იმის თქმა, რომ ყველაფერი კარგად არის. არ არის ყველაფერი კარგად. წამოდით გაჩვენებთ ხრეიჩში, ქვაციხეში, ითხვიში, აი წირქვალში, ზოთში გაჩვენებთ ამ ყველაფერს. Da, mere tkoen da tviton khalakshi, imitom rom makedan adamianebi garbian. Me ar vambop rom es mainz da mainz ina saarchevno ambavi aris. Adamianebs agar undat am khalakshi tskhovreba, undat datovon sakutari sakhli. I magram ani nebismieri tkoeni oponenti ekhla rom dejde debatze, autsileblat shegakhsenebdat rom tkoeni iqavit 4 tseli koalitsiis tsevri partia da ratom amdeni khani kontrolzi ara iqvanet mashin tu aseti mdzime iqo ik situatsia. Ეხლა რატომ საუბრობთ, როცა არჩევნებისთვის გადაწყვიტეთ, რომ სწორედ ჭიათურაში იყაროთ კენჭი? ვიყოთ ეხლა ობიექტურები ამ კითხვას, დაგისწრებთ ნებისმიერი ოპონენტი. Ძალიან ობიექტური ვარ საკუთარი თავის შეფასებაშიც და აქვე მინდა გითხრათ, რომ მე მთელი ჩემი ძალისხმევა ამ ხნის განმავლობაში რაც შეიძლებოდა ჩამედო და გამეკეთებინა ამ რაიონისთვის, იმიტომ რომ აქ ჩემი ნათესავები ცხოვრობენ. მეტნაკლებად რაც შევძელი, რისი შესაძლებლობაც მომცა კოალიციის აღმასრულებელმა ფრთამ, მე გავაკეთე. თუ არა, აი აქ ახლა მე არ ვილაპარაკებ ამაზე. ადამიანები ლაპარაკობენ, იმიტომ არის ჩემი რეიტინგი მაღალი ჭიათურაში, თორემ ყველა ჩემი ნათესავი კი არ არის და ყველა ეს, მაგრამ ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ მონდომების შემთხვევაში მტარი წერტილიდან რაღაცების დაძვრა არის შესაძლებელი. მე ამას გულისხმობ, რაც შეეხება პასუხისგებლობას. რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში არ გავექცევი პასუხისგებლობას. რა თქმა უნდა, ვიზიარებ იმ ყველაფერს, რაც ჩვენ 3 წლის განმავლობაში ერთად გქონდა, წარმატებასაც და წარუმატებლობასაც. მაგრამ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებულად მიტოვებულ რაიონებში იყო ჭიათურა. მე არ ვიცი რატო. მოდი ერთად გავარკვიოთ. მე თქვენ კადრებს გამოგი გზავნით. მე დავდივარ სოფელ-სოფელ, პრობლემების ბანკს ვაგროვებ იმისთვის, რომ ვიცოდე ყველას გავაგონო. აი პრემიერიდან დაწყებული გადაწყვეტილების მიმღებიდან აუცილებლად მოხდება ეს კადრები, რომ ვაჩვენო როგორ გაჭირვებაში ცხოვრობენ ადამიანები და ამის შემდეგ ვისაუბროთ რა გაკეთდა და რა არა. ძალიან უხარქულია, როდესაც ადამიანს არჩევნების დროს აუცილებლად თუ შეიძლება გეტყვით ამას, მე თქვენ შემიძლია გამოგიგზავნოთ კადრები და ასევე შემიძლია დაგპატიჟოთ ჭიათურაში, რომ ერთად ნახოთ, ერთად დავიწყოთ ახლიდან. კარგით, ანი მე მინდა თქვენ ასეთი კითხვა დაგისვა, ჩვენ გავხსენით გადაცემა რეიტინგებზე საუბრით არც ერთ კვლევაში, რომელიც აქამდე გამოქვეყნებულა ეროვნულ ფორუმს, მოდი უხეშად ვიტყვი პირდაპირ, პულსი არ ესინჯება, რასაც ქვია ბარიერის გადასალახავად. ანუ საჭირო პროცენტებს აგროვებს, რისი იმედი გაქვთ თქვენ და რას იზამთ იმ შემთხვევაში, თუ აღმოჩნდება 9 ოქტომბერს, რომ თქვენ დამარცხდით და ვერ შედიხართ პარლამენტში? ეხლა თქვა ირმა ინაშვილმა, რომ ამას არ შევეგუებით და ქუჩაში გავალთო. რას იზამს ეროვნული ფორუმი? Ძალიან საშიში თამაში წამოიწყო საკუთარი თავისთვის, ძალიან საშიში ქართულმა ოცნებამ. თუ ეს რეიტინგები ნიშნავს იმას, რომ როგორი სცენარი აწყობს მომავალი 4 წლის განმავლობაში, ძალიან წუხარ თურმე როგორ ემსგავსებიან ნაციონალურ მოძრაობას და კიდევ უფრო მეტი, თურმე მისი ძირითადი კონკურენტი ნაციონალური მოძრაობა ყოფილა. სულ ეს არის ქართული ოცნება და მეტი აღარ არის ქართული ოცნება, ძალიან მაინტერესებს. და თქვენ
როგორ ფიქრობ, ხარ რომ ასე ფიქრობ საქართველოს ამომრჩეველი. Მე ჩემი რაიონის მაგალითს ეგეთყვით. Ასე ფიქრობენ, ბაჩვენებ თუ ფიქრობენ ასე. 8 ოქტომბერი არის 8 დღეში, 9 დღეში და ნახავთ როგორი იქნება აქ განწყობები ადამიანების. Არ ფიქრობენ ასე ადამიანები. Ნამდვილი უბრალო ადამიანები არ ფიქრობენ ასე. Და თუ ეს ადამიანები, ანუ გულისხმობ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ელიტას ფიქრობენ რომ პარლამენტში უნდა იყვნენ ისინი და ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ მორალურ უპირატესობას გრძნობენ მათთან შედარებით უფრო მეც, მაშინ ჩვენ ვიქნებით ხალხთან ერთად. Da, vikhnebi ძალიან ბევრი და ისინი იქნებიან პარლამენტში ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და ჩვენ ვიქნებით ხალხთან ერთად, ნამდვილ ადამიანებთან და ავაშენებთ ნამდვილ ქვეყანას, ისეც კი არა. Ქუჩაში გასვლას ანონსებთ. Ესე ჩვენ ვიქნებით ხალხთან ერთად, სადაც უკაცრავად ერთი წუთით ვიტყვი აუცილებლად, თუ ჩვენ პოლიტიკური სპექტრი დავრჩებით ქუჩაში, ანუ არ ვერ შევალთ პარლამენტში, სადაც დავრჩებით იქ ვიქნებით. Ჩვენს ხალხთან ერთად ვიქნებით. Მე პირადად ჩემს ხალხთან ერთად ყოფნას ვაპირებ, ნამდვილი ადამიანებისგან, ნამდვილი საქართველოს აშენებას და არა ესეც, არა ფორმალურს, უკანა კარიდან რო იმართება ისეც, ესეც არა, სხვანაირ და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. 8 ოქტომბრით კი არ დამთავრდება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ასე. Რა თქმა უნდა, ეროვნულ ფორუმს პულსიც ესინჯება და ბარიერის გადალახვის პრობლემაც არ აქვს. Პრობლემა ის არის, რომ სხვას აქვთ ეროვნული ფორუმის პრობლემა და რა ვქნა, ეს არის მათი პრობლემა. Ჩვენ ვიცით, როგორი ქვეყანა გვინდა ქონდეს. Ძალიან მოხდა ეროვნული ფორუმისთვის წინა საარჩევნოდ, როდესაც თქვენ გაქვთ ეს საარჩევნო კამპანია დაწყებული მთელ პარტიას, კონკრეტულად შენ სხვა ლიდერებს, როცა ბიძინა ივანიშვილმა თქვენზე საუბრისას თქვა, რომ თქვენი ერთ-ერთი ლიდერი გუბა სანიკიძე მილიონების საშოვნელად იყო პოლიტიკაში მოსული. ეს იყო ძალიან მძიმე ეროვნული ფორუმის პოლიტიკური შანსებისთვის. არ ვიცი, დამეთანხმები თუ არა. რა სიტყვით თქვენ, იყო თუ არა ეს მიზანმიმართული თქვენი ყოფილი ლიდერისგან, რომ ფორუმი დამთავრდეს ამ არჩევნებზე? Მე ყველას ურჩევდი, ვინც გუბას სანიკიძის მილიონებზე საუბარს დაიწყებს, შოვა თუ არა ამ საკითხზე საუბარს. Იმით დაინტერესდეს, იმით დაინტერესდეს, იმ გუნდში ვინც იყო მილიონები, ხო არის შოვა შემთხვევით და ბევრი. იმ პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლებმა ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. Არა, სხვებმა, ვინც არის, ვინც იყვნენ პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები, მათ ხო არის შოვეს შემთხვევით მილიონები. Იმაზე ბევრად მეტი, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. Მე ვერავის ვერ დაუთვლი, მაგრამ ჯობია, რომ ასე, თუ ესე არის საქმე, რა შეიძლება გუბას სანიკიძეს. ისეთი პატრიოტი იყოს ბევრი ამ ქვეყანაში და მე ვიქნებოდი ბედნიერი, იმიტომ რომ ამ ქვეყანას არ ექნებოდა პრობლემები და ისეთი ბედნიერი იყოს. ისეთი პატრიოტები ყავდეს. ბევრ პარტიას როგორ იწყავს ეროვნულ ფორუმს. Ანი მე კითხვა დაგისვი ასეთი ხომ არ არის? Მარათონია პოლიტიკა, ბოდიშ ეს მარათონია პოლიტიკა გათვლა, რომ ამ არჩევნებზე 8 ოქტომბერს დამთავრდეს ფორუმი, ისევე როგორც სხვა ყოფილი პარტნიორები, რომლებიც კოალიციაში იყვნენ. ფორუმი ვერ დამთავრდება, ვერავის გათვლით. Ვერავის გათვლით ვერ დამთავრდება ფორუმი და არ დამთავრდება, იმიტომ რომ ფორუმის უკან დგას ხალხი. ხალხი დგას, ქართველი ხალხი დგას ფორუმის უკან და მისი ნება ბევრად უფრო აღმატებულია ვიდრე კონკრეტული ადამიანების. მე არ გულისხმობ ახლა ამ შემთხვევაში ერთ კონკრეტულს. ზოგადად ვამბობ, რომ როდესაც ხალხი აკეთებს არჩევანს, ასეთ შემთხვევაში ყველა ნება სხვა კონკრეტი კონკრეტული ადამიანის ცოტა უძლურია ხოლმე. დაწყვეტილი ხართ თქვენ, ქვეყნის ყოფილი ლიდერები, ჩვენ ვართ ხალხთან ერთად. Ასევე ვიცით, რომ ხალხი არის ჩვენ გულდაწყვეტილი ხართ ბიძინა ივანიშვილზე ამ განცხადებების გამო. Თუ გაბრაზებული. Არა, სხვათა შორის უფრო დრამატიზებული მგონია ეს განცხადებები მედიის მიერ, სხვა პოლიტიკური ძალების მიერ. Არა, არ ვარ გულდაწყვეტილი. თუმცა ვიცით რა არის, გუბა სანიკიძე მოთხრა ბიძინა ივანიშვილს და მეც მინდა ვთხრა, რომ დაგვიტოვეთ ბატონო ბიძინა იმის უფლება, რომ პატივი ქცეთ და შევინარჩუნოთ ეს პატივი შემა. Ჩვენ პატივს ქცევთ, იმიტომ რომ 1 ოქტომბერი ჩვენი საერთო გამარჯვება იყო და ჩვენ ამ გამარჯვებას პატივს ვცემთ. კარგი, და ბოლოს ერთი კითხვა დამჩა, ზუსტად ნახევარი წუთი, ბოლო პერიოდის მთავარი თემები, რომელმაც გადაფარა ყველაფერი წინა საარჩევნოდ, ყველა პარტიის პროგრამა, ყველა პარტიის დაპირება და ასე შემდეგ, ეს არის დაგეგმილი დესტაბილიზაცია 315-ე მუხლით აღძრული საქმე, ექსპერტიზა დაწყებული, როგორც პროკურატურა აცხადებს, ეკუთნი თუ არა ფარულ ჩანაწერებში არსებული ხმები ყოფილი ხელისუფლების ლიდერებს და ასე შემდეგ. თქვენ რა სიტყვით, ანი წინა საარჩევნოა ეს უბრალოდ განცხადებები, თუ თქვენს გაქვთ იმის განცდა,
an informația, rom შეიძლება ყოფილი ხელისუფლების გუნდი ამზადებდეს რაიმე ტიპის დესტაბილიზაციას. Რა არის ეს განცხადებები? Ის რომ ყოფილი ის რომ მიხეილ სააკაშვილს შეიძლება აწყობდეს და მის გუნდს შეიძლება აწყობდეს დესტაბილიზაცია, ეხა ამაში ეჭვი არ მეპარება, თუმცა რა ცუდია ხელისუფლებები, ყოფილები და მოქმედები, როგორ გვანან ერთმანეთს, გიგაბოკერიას განცხადებები მახსოვს, გივი თარგამატის განცხადებები მახსოვს, მე ადრე, როდესაც შეექმნათ პრობლემა იმის, რომ შესაძლოა ხელისუფლებიდან რეალურად მათ ხელისუფლება შეიძლებოდა რაიმე საფრთხე დამუქრებოდა, დაიწყეს რაღაც გაუგებარი, თქვენ ხომ გახსოვთ ოპოზიციის დადანა შაულება რაღაც გაუგებარ ბრალდებებში, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა წავა ყველაფერზე, მათ ზუსტად იციან სისხლის სუნი როგორია და საკუთარი დაგეგმილია რაიმე დესტაბილიზაცია როგორია გასაგებია. ანუ თქვენ არ გამოვრიცხავ, თუმცა ის არგუმენტები, რომელიც აქვს ხელისუფლებას, ჩემთვის საკმარისი არ არის იმისთვის, ვფიქრობ რომ ეს მზადდება. მადლობა, ერთხელ ამბობ, ეს შედის ნაციონალური მოძრაობის ინტერესებში, მე ამაში ეჭვი არ მეპარება. წარმატებული ება მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ფაშასე ჭიათურიდან ფორუმის მაჟორიტარობის კანდიდატი ანი მიროტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაგეგმილი დესტაბილიზაცია და ქვეყანაში შემოსული მილიონები ამის შესახებ აფრთხილებს ინფორმაციას დღეს